84 mikro avtobusit მგზავრობისთვის არც რადიო და არც კონდიცირება არ არის. Მოქალაქეები სამარშრუტო ტაქსებში კონდიციონერის ჩართვას ითხოვენ, თუმცა კომპანია თბილისი მიკრო ავტობუსი მიიჩნევს, რომ ივნისი არც თუ ისე ცხელი თვეა და კონდიცირება ჯერჯერობით საჭირო არ არის. Თურმე კომპანიამ სპეციალურად შეისწავლა და დაადგინა, რომ ყველაზე ცხელი თვეები ივლისი და აგვისტოა. Რაც შემოვიდა ეს ყვითელი მარშრუტები და ამბობენ, რომ კონდიციონერები უნდა იყოს ჩართული და რომ ვითხოვთ, რომ ჩართეთ, იმიტომ რომ ვიგუდებით, მგზავრობაზე ბევრი ხალხია, გვეუბნები, რომ არ მუშაობთ და ვერ ჩართავთ. მაღალი ტემპერატურის მიუხედავად სამარშრუტო ტაქსებში კონდიციონერი ჯერჯერობით არ ჩაურთავთ. რა ვდივარ ფრცხელა, რა ვიცი, რისის გააკეთეს ეს კონდიციონერები, აზიარა. დიდი ჩხუბის მიადგზე გვხვდება, რომ ჩართონ კონდიციონერი, იმიტომ რომ არ თავინდა ხშირი შემთხვევაში ელობი რომ არის დასწრებული. ერთხელ კითხე მძღოლს, რატო არ არის ჩართული კონდიციონერი და მიპასხა რომ 20-30 ლარით მეტი უჯდებათ. ცხოლების თქმით, სამარშრუტო ტაქსებში კონდიციონერი ძირითადად არ მუშაობს, ხოლო იქ, სადაც მუშაობს, ცხოლების სხვა პრობლემასაც ხდებიან. კონდიციონერი მეტსაწვავს წონს, რაც დამატებით ხარჯია. კონდიციონერი არის, გააკეთეს, მაგრამ სასაული ფული ღირს. ქსელი არ გადა, დღეში 10 ლიტრა მიდის. და ყველაფერი ჩვენ ჯიბიდან მიდის. კი, მუშაობს, ჩართული არ აქვს. და ისთან დაკავშირებით არ თავდება. იმიტომ საწვავი მეტი წვავს, ეგ არის. უფრო მეტი ხარჯი ჩემ ჯიბიდან მიდის. ივლისიდან ყვითელი სამარშრუტო ტაქსის ყველა მძღოლს კომპანია თბილისი მიკროავტობუსი კონდიციონერის ჩართვას ავალდებულებს. კომპანიამ დაადგინა, რომ ივლისი და აგვისტო განსაკუთრებით ცხელი თვეებია და კონდიცირება აუცილებელია. რთული არის, როდესაც მიკროავტობუსში 16 მგზავრი ზის და არ არის, ასე ვთქვათ, ძალიან ცხელი ამინდები და ივნისისთვის არ არის ცხელი როგორც ივლისისთვის. და კიდევ ვიმეორებ, ჩვენ ეს საკითხი შევისწავლეთ სტატისტიკურად, ბოლო 30 წლის მონაცემები ამოვიღეთ ქალაქ თბილისში ჰაერის ტემპერატურის და ამის მიხედვით გადავწყვეტეთ, რომ ივლისი და აგვისტო დაგვევალდებულები. დაახლოებით 10 დღეში ივლისიდან მოქალაქეები სიგრილეში მგზავრობა შეძლებენ, ხოლო მძღოლებს დამატებითი ხარჯი გაუჩნდებათ.